საქართველოს თავდაცვის ძალების ეროვნული გვარდია ტერიტორიულ რეზერვში მოქალაქეების მიღებას აგრძელებს. ამ მიზნით საინფორმაციო შეხვედრა ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერიის შენობაში მოეწყო. ეროვნული გვარდიის წარმომადგენლება აქტიური რეზერვის მნიშვნელობასა და პროექტის შესახებ ისაუბრეს. პროგრამაში ჩარიცხულ რეზერვისტებს, რომელიც 4 წლიან ანაზღაურებად საკონტრაქტო სამსახურს გულისხმობს, უნარჩუნდებათ სამუშაო ადგილი და საერთო სტაჟი ეთვლებათ. საბრძოლო მომზადება, რომელიც ქვემო ქართლში კრწანისის ტერიტორიაზე გაიმართება, წლის განმავლობაში 45 დღეზეა გათვლილი და 12 თვეზე ნაწილდება. პროგრამაში ჩართვა 18-დან 51 წლამდე მოქალაქეს და 18-დან 22 წლამდე სტუდენტს შეუძლია. ტერიტორიულ რეზერვში ჩარიცხული მოქალაქის მინიმალური წლიური ანაზღაურება 2700 ლარს შეადგენს. ფიქრობ, რომ მოსახლეობა განსაკუთრებით ახალგაზრდები დაინტერესდებიან და ჩაერთვებიან ჩვენ პროგრამაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, განსაკუთრებით სტუდენტებისთვის, რომელიც აძლევს შესაძლებლობას, რომ თქვათ იმ 4 წლის განმავლობაში, როდესაც ისინი იმსახურებენ ჩვენთან რეზერვში, ეროვნულ გვარდიაში, მათ ეძლევა შესაძლებლობა, რომ ის სავალდებულო სამსახური ჩაერთვათ მოხდილოდ. გარდა ამისა, მიიღონ მცირე ხელფასი, რომელიც საკმარისია მათი სწავლის დაფინანსებისათვის, და ასევე ეს ეხება სხვა მოსახლეობას 51 წლის ჩათვლით, ვისაც ეძლევა ასევე საშუალება მიიღოს საქმეთ ჩვენთან იყოს დასაქმებული, ასე ვთქვათ, მიიღოს ხელფასი და არ მოწყდეს თავის ყოველდღიურ საქმიანობას.